სტუდია ზანგი ზანგი წარმოგიდგენთ. უკაცრავად ენზით. აქედან იწყება ჩვენი ისტორია. კონძული კორსიკა. იმ პერიოდში კორსიკა გენუას ტერიტორია იყო. სანამ ერთ დღეს არ თქვეს, ჩვენ ვაცხადებთ დამოუკიდებლობას. გარღისა, თქვენი დრო დაკარგოთ ჩვენს შესაძლებლად. ბაზარი არა, ძმა, ეცემთ და მელოდე. ფრანგებო, გინდათ იყიდოთ ეს კონძული? რა თქმა უნდა. ამიტომ კორსიკა გახდა საფრანგეთი და ნაპოლეონიც ფრანგი დაიბადა. ბევრმა კორსიკელმა არ დააფასა მათი ახალი დამპყრობლები და მათი მომხრე თვით ნაპოლეონიც კი იყო. ნაპოლეონი საფრანგეთში სამხედრო სკოლაში წავიდა. მას კორსიკული გენების გამო დასცინოდნენ. იქ დიდი დრო გაატარა. უყვარდა კითხვა დიდ დამპყრობლებზე. გამოირჩეოდა მათემატიკაში და გეოგრაფიაში. სამხედრო სკოლა დაამთავრა 16 წლის ასაკში. მეორე ლეიტენანტი იყო საარტილერიო პოლკში. მას ჰქონდა ამბიცია უსაზრო და თავზე საყრელი. ის იყო უკმაყოფილო, რომ მხოლოდ უმცროსი ოფიცერი იყო. მას უფრო მაღალ საფეხურზე უნდოდა ასვლა. შემდეგ საფრანგეთის რევოლუცია მოხდა და ნაპოლეონისთვის კარგი დრო იყო ემოქმედა. პირველად მან ჩაახშო ბრიტანეთის მიერ დაფინანსებული კონტრრევოლუციები. შევიდა ტულონში და დააწინაურეს. შემდეგ მან ჩაახშო როიალისტების აჯანყება პარიზში და დააწინაურდა. მას უკვე საკუთარი არმია წყავდა. ნაპოლეონისთვის ეს გასაოცარი პროგრესი იყო. თავის ოცნებებს კი ძალიან მიუახლოვდა. ავსტრიას გაუმარჯოს, აზიარა ხარა გავაკეთე. და რა გააკეთე? შემთხვევით მაქორი სიტყვა, რევოლუცია. თლიად მივაჭრეთ ჩვენს მონარქიას. ვაიმე. ჩვენ დანარჩენებიც მონარქები ვართ. უბრალოდ მთლიანად დავემოკრეთ ბალანს ევროპაში. უნდა ვიფიქროთ ჩვენს სუნიან გლეხებზე. ჩვენ წინააღმდეგ რო არ წამოვიდნენ. აი მოიცა, ეს ძალიან უხერხულია. ევროპა დიდი შარია. შე რო გონია ერბო, ქონია ერბო, ერბოა ქონი, ქონი. მე ამსაცხადე. საფრანგეთმა ფაქტიურად ომი გამოუცხადა დანარჩენ ევროპას. 1792 წელს დაიწყო პირველი კოალიციის ომი. თავიდან საფრანგეთს დაარტყეს, მაგრამ საფრანგეთმა უკეთესად უპასუხა და დაპყრობილ ტერიტორიებზე დაიწყეს რესპუბლიკების ჩამოყალიბება. საფრანგეთმა დაიწყო რევოლუციური იდეების ექსპორტი მთელს ევროპაში. 1796 წელს მათ დაგეგმეს ძლიერი თავდასხმა ვენას ასაღებად. ორი დიდებული ჯარი ჩრდილოეთით, ხოლო ნაპოლეონი სამხრეთით. ნაპოლეონი პირველად ხელმძღვანელობდა სამხედრო ბანაკს. ეს იყო მისი შანსი რო დაემტკიცებინა, რომ ვიღაც იყო. ასევე ჯარი, რომელიც მას მიეცა, დემორალიზებული იყო, მაგრამ ნაპოლეონმა ისინი შთამაგონებელი გამოსვლებით გაახალისა და წაიყვანა ისინი იტალიაში. მისი ლაშქრობები ნაწილობრივი იყო, უნდა ყოფილიყო გვერდითი შოუ, მაგრამ ზუსტად ეს აქცია მთავარ შოუთ. სანამ ჩრდილოეთით ორი არმია უკან იხევდა, ნაპოლეონმა მტრები ოსტატურად ორად გაყო. ცალკე სარდინიელი დაამარცხა, ცალკე ავსტრიელები გაყარა. მერე მთლიანი ჯარი ისევ შეკრიბა და ავსტრიელების წინააღმდეგ ილაშქრა. ნაპოლეონი ბრძოლაში უმიზნებდა არტილერიას და ითხრებოდა ტალახში. ამით ჯარში მოიპოვა პატივისცემა. დამან როდესაც ბრძანა, თითქმის თვითმკვლელობის ტოლფასი, თავდასხმა, მისი ჯარი ეგრევე გაეშურა შეტევაზე. ავსტრიის სისასტიკის გამო ნაპოლმა გაძარცვა ტერიტორიები. საფრანგეთის ეკონომიკისთვის ფული გადაუგზავნა. ასევე თავის მეომრებს რეალური ფული გადაუხადა, რომელიც ჯერ თვალით არ უნახავთ. წლების განმავლობაში პაპი მხარს უჭერდა ავსტრიელებს. ამიტომ ნაპოლეონი ჩავიდა და გააჩუმა. შემდეგ ნაპოლეონმა ვენასთან მიახლოება დაიწყო და დაკანცული ავსტრიელები იძულებულები იყვნენ მშვიდობისთვის მოეწერათ ხელი. მარტო ხელამ გამოთიშა ავსტრია ომს და სხვათა შორის ის მხოლოდ 28 წლის იყო. ასევე მან იტალიის ტერიტორიებიც დაიპყრო. დაარსა ახალი რესპუბლიკები. კონსტიტუციის წერით თავად აწყობდა მთავრობებს. როდესაც საფრანგეთში დაბრუნდა, მას გმირად აცხადებდნენ და უკიდურესად არაპოპულარული მთავრობა შეშფოთებული იყო. მას შეიძლება ქონოდა ძალაუფლების მშიერი იდეები. ამიტომ შეთანხმდნენ შორსწასულიყო ეგვიპტეში, რადგან შეერყია ბრიტანეთის წვდომა ინდოეთში. და მას ისევ კორსიკული გენები დაეწყო. თან წაიყვანა მეცნიერები. ვა, დიდი კატა. ვა, დიდი ჯოხი. ვა, მახინჯი ცხენი. ცხენი ცხარ და კენტავრიც. ო, მაგარი დაბოლილი ვარ. შემდეგ ჩამოვიდა ბრიტანელი ადმირალი ნელსონი და გაანადურა მისი ფლოტი. ოსმალეთის ძალამ დაამარცხა იგი. შემდეგ თავისი ჯარის დატოვება მოუწია. გამოიქცა და თავი ძლივს გამოაღწია. მისი კამპანია ეგვიპტეში ისე არ წარიმართა, როგორც მას სურდა, მაგრამ ის იყო გამოცდილი პროპაგანდისტი. საკუთარ გაზეთებს აქვეყნებდა და აზვიადებდა თავის მიღწევებს. და როდესაც პარიზში დაბრუნდა, დახტუნა როგორც გმირს. შეიქმნა ახალი მთავრობა, ამჯერად მხოლოდ კონსულის პასუხისმგებლობით. მაგრამ მას შემდეგ, რაც ნაპოლეონმა რაღაც გადაწერა გააკეთა, მხოლოდ ის იყო პასუხისმგებელი. მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში ის მუშაობდა ძალაუფლების კიდევ უფრო მეტად დასამყარებლად და არსებითად გახდა დიქტატორი. მან დაიპყრო უფრო დიდი ტერიტორიები. პიემონტა, შენ მიიღე რევოლუციური იდეალებს. ჰეი, შვეიცარია შენს. ჰეი, რომ შენს. ყველა მიიღებს რევოლუციური იდეალებს. ხო, ბიჭო, მაგარი ჩაგუჩია. Nepal, magari arazi.
რადგან საფრანგეთი ჯერ კიდევ ავრცელებდა რევოლუციას და ნაპოლეონი ეგვიპტეში იყო დაკავებული, მიიჩნიეს, რომ მეორე ტურისათვის საუკეთესო დრო იყო. დაიწყო მეორე კოალიციის ომი. ამჯერად ომში რუსეთიც კი ჩაერთო. რუსეთი აქ იყო იმისთვის, რომ ფრანგი ბიჭები უკან დაებრუნებია. ასეც მოიქცნენ, საფრანგეთს ძლიერად დაარტყეს. ამჯერად ისინი რუსეთს გადაეყარნენ, მაგრამ რუსეთი შვეიცარიაში დამარცხების შემდეგ გაჩერდა. ახლა კი ნაპოლეონი მართავდა ქვეყანას. მზად იყო დაერტყა და როგორც ჩანს, ის აპირებდა აეღო ავსტრიის ძალები გერმანიაში. არ არსებობდა გზა, რომ საკმარისად გიჟი ყოფილიყო, რომ გადაეყვანა სამხრეთით ჯარი ალპების გავლით. მაგრამ არა, ნაპოლეონს მიყავს ჯარი სამხრეთით. ნაპოლეონის ალპების გადავლა ლეგენდარულია და თქვენ ალბათ გინახავთ ერთ-ერთი ცნობილი ნახატი. რა თქმა უნდა, რეალურ ცხოვრებაში დეპრესიულ ჯორზე იჯდა, მაგრამ როდესაც ის იტალიაში გამოჩნდა, ავსტრიელები ელოდნენ, რომ ის მოდიოდა ფრონტის დასარღვევად. მაგრამ ნაპოლეონი წავიდა მილანში. ავსტრიელები იძულებულები იყვნენ ნაპოლეონს პირისპირ შეხვედროდნენ. ნაპოლეონი ჯერ პატარა არმიით მოვიდა და უკან დაიხია. ავსტრიელებს ეგონათ, რომ ომი მოიგეს, მაგრამ ის უფრო დიდი ჯარი დაბრუნდა მალე და ესე დამთავრდა ეს ბრძოლა. შემდეგ ჩრდილოეთით, გენერალი მოროს გამარჯვებით, ავსტრია საბოლოოდ დანებდა. მხოლოდ ბრიტანეთი დარჩა ნაპოლეონთან ომში. ბრიტანელები საფრანგეთს ბლოკირებას უკეთებდნენ და იტაცებდნენ ნეიტრალური გემების ტვირთებსაც კი. აშკარად ყველა დანარჩენი ამ ამბავზე გაბრაზდა, რომ ბრიტანელები ერეოდნენ მათ ვაჭრობაში. ამიტომ მათ საპასუხოდ შექმნეს ბრიგადა ემბარგო. ბუნებრივი ქვეყნები იცავენ საკუთარ ინტერესებს, ეს დამცირება. ამიტომ ბრიტანეთი წავიდა კოპენჰაგენში და აფეთქა ბევრი რამ. ლიგა დაიშალა, მაგრამ იმის გამო, რომ დიდი ბრიტანეთი ეკონომიკურად საკმაოდ აშლილი იყო, გადაწყვიტეს ხელშეკრულების გაფორმება საფრანგეთთან 1802 წელს. მან შეამცირა უფლებები გარიყული ჯგუფებისათვის. ქმრებს ცოლებზე ქონათ კანონიერი კონტროლი. ნაპოლეონმა გადაწყვიტა იმპერატორი გამხდარიყო. ამიტომ მან ჩაატარა კენჭის ყრა, რაც საერთოდ არ იყო გაყალბებული და მთელი საფრანგეთი თანახმა იყო. 1804 წლის 2 დეკემბერს ნაპოლეონმა ასია გვირგვინი და თავზე დაიდო. კარგი ნაპოლეონ, შენ იყავი გენერალი და ეხლა იმპერატორი ხარ. თქვენი ამბიცია საბოლოოდ დაკმაყოფილი და? არ ვიცი პიტერ, რა მოდის იმპერატორის შემდეგ? მე ვიტყოდი ღმერთისე და თქვენ გინდათ რომ ღმერთი იყოთ? დიახ. არგით მეგობრებო, რა ჯანდაბახდება? ეს კორსიკელი ტიპი არსაიდან გამოჩნდა და გვანადგურებს? ის ახორციელებს საფრანგეთის რევოლუციურ იდეალებს. მან თავი იტალიის მეფედ და იმპერატორად გამოაცხადა. რა? მას არ შეუძლია. გამარჯობა მეგობარო მონარქები. ხედავ რომ მონარქიის წეულებას ატარებ. შენი მოწვევა ფოსტაში დაიკარგა? და ცოტა ხნით შემოგიესწრებით. ხო და ნაპოლეონ, ჩვენ მოვდივართ რომ ჩამოგაგდოთ. სანამ ნაპოლეონი თავს იმპერატორად გამოაცხადებდა, ბრიტანელებმა ომი უკვე გამოუცხადეს. ნაპოლეონმა უცბად დაიკავა ჰანოვერი, შემდეგ კი ბრიტანეთში შეჭრის გეგმა შეადგინა. ასევე მან შეერთებულ შტატებს ლუიზიანა მიყიდა. ნაპოლეონმა შეკრიბა თავისი ჯარი ინგლისურ არხზე, მაგრამ აქ იყო პრობლემა. ნაპოლეონს ჩვეულებრივად შეეძლო ბრიტანული ჯარის განადგურება, მაგრამ ფლოტი ინგლისის იყო. ბრიტანელებს ამ პერიოდში უამრავი ფული ჰქონდათ. ისინი აძლევდნენ ფულს ნებისმიერ ვინც წინააღმდეგობას გაუწევდა ნაპოლეონს. ამისთვის ომში ჩაერთა ავსტრია, რუსეთი, ნეპალი და შვედეთი და დაიწყო მესამე კოალიციის ომი. ისინი მომზადებული არ იყვნენ ნაპოლეონის ტაქტიკებისთვის. ნაპოლეონი იწყებდა ჯარების დაყოფას. თითოეულ ჯარს ყავდა ქვეითი, კავალერია და არტილერია, რის შედეგადაც შესაძლებელი იყო დამოუკიდებლად მოქმედება. ისინი ამოქმედებით ძალიან სწრაფად დადიოდნენ. ნაპოლეონი ამ სტრატეგიით ძალიან სწრაფად წინ მიიწევდა. ისინი მტერს საალყაში აქცევდნენ და კლავდნენ. ავსტრია რუსეთის არმიას ელოდებოდა, რომ ერთად შეეტიათ. რამოდენიმე კვირაში ნაპოლეონმა 200,000-მდე კაცი შეაგროვა და ავსტრიისკენ გაემართა. მან ალყაში მოაქცია გენერალი მაკთლიანად გაანადგურა და მან თქვა: ავსტრიის არმია გავანადგურე უბრალო მსვლელობით. შემდეგ რუსებისკენ შებრუნდა და ვენა აიღო. რუსებმა და ავსტრიელებმა საფრანგეთისკენ იერიში მიიტანეს. დიდი ბრძოლა გაიმართა. ნაპოლეონმა თავისი ჯარი მთებიდან ჩამოიყვანა და ნისელში დამალა. როცა მოკავშირეებმა ეს შეამჩნიეს, ეგრევე დაიკავეს მთა. შემდეგ მათ შეამჩნიეს საფრანგეთის სუსტი მხარე და გადაწყვიტეს იერიში მიეტანათ. მათ არ იცოდნენ, რომ ნაპოლეონს ზუსტად ამის იმედი ჰქონდა. ნისლიდან ნაპოლეონმა დაიწყო უზარმაზარი ცენტრალური შეტევა. ეს რუსებისთვის სრულიად მოულოდნელი იყო და ისინი გაყარეს.
შემდეგ კი მოტყუებული არმია ალყაში მოაქციეს. გაქცეულ რუსებს არტილერიამ ცეცხლი გაუხსნა. ეს იყო ნაპოლეონის შედევრი. მან ისევ გამოთიშა ავსტრია ომიდან. და ცნობილმა გენერალმა მასენამ ნეპალიც დაიპყრო. რა ტყავდა დარჩენილი? რუსეთი, შვედეთი და დიდი ბრიტანეთი. ნაპოლეონმა დაიწყო თავის ქვეყნის დალაგება. თავის ოჯახს დაპყრობილი ტერიტორიების მართვის უფლება მიცა. და რაც მთავარია, მან შექმნა ახალი კონფედერაცია გერმანიაში თავის დასაცავად. მაგრამ ეს კაი ამბავი არ იყო ნაპოლეონისთვის. ესპანეთი მათი მოკავშირე იყო, რადგან ბრიტანელები ესპანურ გემებს აფეთქებდნენ. ნაპოლეონი იმედოვნებდა, რომ საფრანგეთის და ესპანეთის ფლოტები ჩაძირავდა ბრიტანეთის ფლოტს, მაგრამ ბრიტანელი ადმირალი ნელსონი ტრაფალგარში ჩაერთო. ჩვეულებრივი საზღვაო ბრძოლები ასე გამოიყურებოდა. მაგრამ ამ შემთხვევაში ნელსონმა ეს გააკეთა. რადგან ის იყო იდიოტი? არა, რადგან ის იყო გენიოსი. მან წარმატებით დაარტყა ფრანგ-ესპანელების ფლოტებს. მისმა გამარჯვებამ უზრუნველყო ბრიტანეთის კონტროლი ზღვაზე და მისი სიკვდილი ბრძოლის დროს ლეგენდად იქცა. ნაპოლეონის გეგმები ბრიტანეთში შეჭრაზე გაქრა. ჯერჯერობით არავის არ უნოდა ნაპოლეონთან ბრძოლა, მაგრამ 1806 წლის ოქტომბერს პრუსიამ საფრანგეთს ომი გამოუცხადა. პრუსიას უწევდა, რომ პირველი მას ემოქმედა. მან ნაპოლეონს ულტიმატუმი გაუგზავნა. დასთხოვდა მთელი ჯარის გერმანიიდან გაყვანას. აი აქ გადაეკეტა ნაპოლეონს. პრუსიის არმია საკმაოდ მოძველებული იყო. ნაპოლეონმა კვლავ დაყო ჯარები ტაქტიკი და ისე აიღო ბერლინი. და პრუსიის ძალები ერთოში სრულიად გაანადგურა. ხოლო ფედრიკი აღმოსავლეთით გაიქცა. ნაპოლეონის ჯარი ძალიან დაიღალა. ზამთარიც მოვიდა. პირობები სავალალო იყო. რუსეთმა ზამთრის მოულოდნელი შეტევა სცადა. ფრანგები არ იყვნენ შეჩვეული სიცივეს და ბევრი მათგანი მოკვდა. უამრავიც გაიქცა. ისინი იბრძოდნენ ქარბუქში. რუსულმა არტილერიამ ფრანგული ჯარები დაშალა და თავად ნაპოლეონი მომენტალურად იყო დატყვევების პირას. მაგრამ ლეგენდარულმა კავალერიამ, რომლის მეთაურიც მიურატაი იყო, რუსული ჯარები უბრალოდ გათიბა. მაგრამ ორივე მხარემ გადაწყვიტა ომი ზამთრის მერე გადაედო. ზამთარი მორჩა და ომი გაგრძელდა. რუსებმა უკან დაიხიეს და მდინარესთან გამაგრდნენ. ხოლო მეოთხე კოალიციის ომი ნაპოლეონის გამარჯვებით დასრულდა. ბევრი რუსი მდინარეში დაიხრჩო. თუ მოგეწონათ ვიდეო და გინდათ მეორე ნაწილი, დააკომენტარეთ და ლაიქეთ, ესეც ჩემი ინსტაგრამი.